დღეს წარმოგიდგენთ ანგარიშს, რომელიც აერთიანებს სახალხო დამცველის მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგებს რამდენიმე მიმართულებით ნინოწმინდის პანსიონის გარშემო. პირველ რიგში ჩვენ, რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც მოგვეცა საშუალება, რომ შევსულიყავით ნინოწმინდის პანსიონში, რამდენჯერმე განვახორციელეთ სრულყოფილი მონიტორინგის ვიზიტი, ბოლო ვიზიტი განხორციელდა ნოემბრის თვეში. ასევე შევხვდით 30 ყოფილ ბენეფიციარს, ასევე რეგულარულ მონიტორინგს ვახორციელებდით პანსიონიდან გამოყვანილი ბავშვების არასრულწლოვნების უფლებრივ მდგომარეობაზე და შესაბამისად დღეს წარმოგიდგენთ ჩვენი მონიტორინგის შედეგებს, თუ რა ვითარება არის დღეს პანსიონში, როგორ ცხოვრობენ ის ბავშვები, რომლებიც რჩებიან სამწუხაროდ კვლავ პანსიონში, თუ დაბრუნდნენ ოჯახებში, თუ ასევე ალტერნატიული, ასე ვთქვათ, ზრუნვის სხვა ფორმებში. და გარდა ამისა, როგორც აქამდე გითხარით, სახალხო დამცველმა შეისწავლა სრულყოფილად ნინოწმინდის პანსიონის ბენეფიციარების წინააღმდეგ ჩადენილი სავარაუდო დანაშაულების ფაქტებზე დაწყებული 4 მიმდინარე გამოძიების საქმის მასალები და ასევე მინდა მოგახსენოთ ჩვენი მოსაზრებები აღნიშნული გამოძიების მიმდინარეობის თაობაზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ მას შემდეგ, რაც 28 ივნისს ჩვენ მოგვეცა საშუალება პანსიონში დაუბრკოლებლად შესვლის, ამ პერიოდის შემდგომ ახალი ხელმძღვანელობის პირობებში ჩვენ არ შექმნია პრობლემა პანსიონის ვიზიტების განხორციელების თუ მონიტორინგის განხორციელების. ასევე ესე იგი, ამ დღეის მდგომარეობით პანსიონში ირიცხება 17 არასრულწლოვანი, თუმცა აქედან 15 ფაქტობრივად ცხოვრობს ნინოწმინდის პანსიონში. 22 აღსაზრდელი იქნა გაყვანილი, ასე ვთქვათ, არასრულწლოვანი აღსაზრდელი იქნა გაყვანილი პანსიონიდან მას შემდეგ, რაც ეს პროცესი წლევანდელი წლის გაზაფხულზე დაიწყო. აქედან 15 არასრულწლოვანი იქნა გადაყვანილი მცირე საოჯახო ტიპის სახლში, 7 მინდობით აღზრდელ ოჯახთან, ხოლო 12 არასრულწლოვანი დაბრუნდა ბიოლოგიურ ოჯახში. ძალიან შემაშფოთებელია ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებაც კი არსებობს იმის თაობაზე, რომ ნინოწმინდის პანსიონიდან უნდა იყოს გამოყვანილი ყველა შშმ სტატუსის მქონე ბავშვი, დღემდე პანსიონში რიცხება 1 არასრულწლოვანი, რომელსაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვია და შესაბამისი სტატუსია და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ბოლომდე ამ მიმართულებით არ აღსრულებს. ასევე სახალხო დამცველის მიერ ჩატარებულმა მონიტორინგმა, ასევე ბავშვებთან, ყოფილ ბენეფიციერებთან გასაუბრებებმა და ასევე საქმის მასალების, მიმდინარე გამოძიებების საქმის მასალების გაცნობამ დაადასტურა ის ფაქტი ძალიან მაღალი ალბათობით, რომ წლების განმავლობაში პანსიონში მცხოვრები ბავშვების მიმართ ადგილი ჰქონდა დამამცირებელ, არაადამიანურ და წამებასთან გათანაბრებულ მოპყრობასთან ჰქონდა საქმე. სამწუხაროდ დაწესებულებაში არ ყოფილა დაცული ბავშვების ჯანმრთელობის უფლება, მათი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ბავშვებს არ ჰქონიათ სათანადო კვება, მათ ხელი არ ეწყობოდათ განვითარებასა და განათლების სათანადო მიღებაში, ისინი იყვნენ იზოლირებულები საზოგადოებისაგან და გარესამყაროსგან და ძალიან მოწყვლადები გახდნენ ამის გამო მათ მიმართ განხორციელებული ძალადობისა თუ უგულებელყოფის ფაქტების თაობაზე. დღესდღეობით ვითარება არსებული პანსიონში არის ნამდვილად გაუმჯობესებული მანამდე არსებულ ვითარებასთან შედარებით. შეცვლილი არის კვების მენიუ, ასევე ბავშვებს მიეცათ საშუალება დასვენების და ასევე ხელი მოხდა მათი ჯანმრთელობის შეფასება, ასევე გართობასა და დასვენების და რესოციალიზაციის, უბრალოდ სოციალიზაციის მიმართულებით, ხელშეწყობის მიმართულებით გადაიდგა მთელი რიგი ნაბიჯები, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ფიქრობთ, რომ მიუხედავად პოზიტიური გარკვეული ცვლილებებისა, რა თქმა უნდა ის გარემო, სადაც ამ ბავშვებმა არ მათმა თანატოლებმა განიცადეს ღირსების შემამლახავი, დამამცირებელი, წამებასთან გათანაბრებული მოპყრობა
მოძრაობა, რა თქმა უნდა, არ არის ის ადგილი, სადაც ბავშვი უნდა იზრდებოდეს, მათი იქ ყოფნა და ცხოვრება არ შეესაბამება ბავშვის საუკეთესო ინტერესებს და სტანდარტებს, რაც გათვალისწინებულია როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ კანონმდებლობაში. ასევე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იქ ცხოვრობს ერთ-ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის ბავშვი, რაც ასევე ეწინააღმდეგება სასამართლოს გადაწყვეტილებას ამ საკითხზე და რა თქმა უნდა, ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ საბოლოო ჯამში უნდა გაგრძელდეს, ასე ვთქვათ, გაგრძელდეს დეინსტიტუციონალიზაცია და ყველა ბავშვი უნდა გადავიდეს ან ოჯახში დაბრუნდეს და სახელმწიფომ ხელი უნდა შეუწყოს ოჯახის გაძლიერებას ან განთავსდეს ზრუნვის ალტერნატიულ ფორმებში. რაც შეეხება მიმდინარე საქმეების გამოძიებას, აქ შემიძლია გითხრათ, რომ 2016 წლიდან დაწყებული საქმეები შევი სწავლეთ, რომლებიც დღემდე მიმდინარეობს. ეს არის საქმეები, რომლებიც ეხება განცხადებებს, რომელიც გაკეთებულია ან სოციალური მუშაკის, ან უშუალოდ ყოფილი ბენეფიციარების, ან მათი მშობლების მხრიდან და ეხება ბავშვების მიმართ ჩადენილ სავარაუდო ძალადობრივ ფაქტებს, და მათ შორის ერთ-ერთი არის სავარაუდო სექსუალური, ასე ვთქვათ, ძალადობის ფაქტი. ჩვენ ვნახეთ, რომ წლების განმავლობაში, ან შესწავლილი საქმის მასალების შედეგად იკვეთება, რომ წლების განმავლობაში გამოძიებაზე პასუხისგებელი პირები გულგრილად უდგებოდნენ არასრულწლოვანთა მიმართ ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებებს, ასევე აჭიანურებდნენ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებას, არ ახდენდნენ გამოძიების სწორ კვალიფიკაციას, არ მოქმედებდნენ ბავშვების საუკეთესო ინტერესების დაცვის მიზნით, მოქმედებდნენ ძალიან ხშირად სტერეოტიპულად, არ ანიჭებდნენ მსხვერპლების და დაზარალებულების სტატუსს, არ ცდილობდნენ, რომ შეეკრათ დანაშაულებრივი სქემის ერთიანი სურათი და სრულფასოვნად გამოევლინათ ძალადობრივი დასჯის პრაქტიკა ნინოწმინდის პანსიონში. ეს არის, ასე ვთქვათ, ძირითადი მიგნებები, თუმცა უფრო დეტალებზე ჩემი, ასე ვთქვათ, კოლეგები ისაუბრებენ. ეკას ხილაძეს ვთხოვ, რომ ისაუბროს არსებულ ვითარებაზე და სახალხო დამცველს წელს მიეცა შესაძლებლობა, რომ დეტალურად შეესწავლა ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონში არსებული ვითარება და როგორც სახალხო დამცველმა აღნიშნა, ჩვენ ასევე გავეცანით სისხლის სამართლის საქმის მასალებს. შესაბამისად მომზადებულია სპეციალური ანგარიში ერთი მხრივ, რომელიც ასახავს იქ არსებულ ვითარებას, ხოლო მეორე მხრივ წინადადება, რომელიც უკვე მიეწოდა სამართალდამცავ უწყებებს და ჩემი კოლეგა მოგვიანებით ამ წინადადების თაობაზე დეტალურად ისაუბრებს. რაც შეეხება პანსიონში არსებულ ამჟამინდელ ვითარებას და იმ ვითარებას, რაც ჩვენ მონიტორინგ მადაგვანახა, წლის დასაწყისში 56 არასრულწლოვანი ირიცხებოდა პანსიონში, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან კონტროლი ფაქტობრივად არ ხორციელდებოდა მათ უფლებრივ მდგომარეობაზე. სოციალურ მუშაკს დაახლოებით 11 თვის განმავლობაში არ ეძლეოდა პანსიონში შესვლის ბავშვების მონახულების შესაძლებლობა და ამის მიზეზად სახელდებოდა ყოფილი ხელმძღვანელის გადაწყვეტილება. თქვენ იცით, რომ ორჯერ სახალხო დამცველს არ მიეცა ასევე შესაძლებლობა ბავშვებთან გასაუბრების და მონიტორინგის, თუმცა ივნისიდან ეს ვითარება შეიცვალა და უკვე აქედან ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ წლების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებზე, რაც პანსიონში ტენდენციის სახით არსებობდა. მათ შორის გამოძიების მასალების გაცნობამაც დაგვანახა ჩვენ, რომ ძალადობრივი პრაქტიკა არ დაწყებულა ახლა, ეს იყო წლების განმავლობაში იქ არსებული ვითარება და ჩვენ ვსაუბრობთ დაწესებულებაზე, რომელსაც 2016 წელს სახელმწიფო მიანიჭა ლიცენზია იმისათვის, რომ ბავშვზე ზრუნვის პროცესი განეხორციელებინა. შესაბამისად ჩვენი მთავარი კრიტიკა და ყველაზე დიდი კრიტიკა არის ის, რომ ამ დრომდე უწყებებს შორის კოორდინაცია და ეფექტიანი კომუნიკაცია არ ხდებოდა, მათ შორის მიმდინარე გამოძიებების ფარგლებში არაერთი მნიშვნელოვანი სავარაუდო დანაშაულია იდენტიფიცირებული და ამის ფონზე სახელმწიფოს თავისი მონიტორინგი არათუ გაუძლიერებია, საერთოდ მას არ ჰქონდა წვდომა ბავშვებთან დაკავშირებულ ინფორმაციაზე. ასევე სახელმწიფოს ჩარევა ხშირად იყო ფორმალური ხასიათის, ის ვერ უზრუნველყოფდა ბავშვების დაცვას. ჩვენ ნახეთ არაერთი ბავშვი, რომელსაც ჰქონდა შესაბამისი ფსიქოემოციური საჭიროება, რომ მათთან ფსიქოლოგს ემუშავა, თუმცა ესეც მიიღებოდა ინდივიდუალური გადაწყვეტილების საფუძველზე და ბავშვებთან ფსიქოლოგის მუშაობა თითქმის არასდროს არ ხდებოდა. ჩვენ დარღვევები აღმოვაჩინეთ სკოლაშიც, სადაც ნახეთ, რომ ბავშვები მთელი საგაკვეთილო პროცესის განმავლობაში იმყოფებოდნენ აღმზრდელების ზედამხედველობის ქვეშ. აღნიშნულზე ჩვენ მივმართეთ სამინისტროს,
განათლების და მეცნიერების სამინისტროს და აუდიტის სამსახურმა დაადგინა დარღვევა, რომლის მიხედვითაც სკოლა უგულებელ ყოფდა დაწესებულებაში უცხოპირთა გადაადგილების წესს. ეს ყველაფერი, როგორც თქვით, გარკვეულწილად შეიცვალა ეს ვითარება. დღეს იქ ბავშვები უფრო მეტად სოციალიზებულ გარემოში ცხოვრობენ, გაუმჯობეს და მათი კვება, მათთან მოპყრობის, ასე ვთქვათ, საკითხები, თუმცა ცხადია, ეს კვლავ არ შეესაბამება იქ ყოფი ბავშვების ინტერესებს. არის დიდი ზომის დაწესებულება, იქ არსებული ძალადობრივი პრაქტიკების გამოცდილება კი მიგვითითებს იქითკენ, რომ ბავშვებისთვის უმჯობესია ისინი ოჯახურ გარემოში იზრდებოდნენ. ჩვენ ასევე ყველა ბავშვი, რომელიც იქნა გამოყვანილი, ვადევნებთ თვალს მათ მდგომარეობას. იცით, რომ ბავშვზე ზრუნვის სისტემა საქართველოში ძალიან ბევრი გამოწვევით ხასიათდება, ბავშვთა სიღარიბის ძალიან მაღალი მაჩვენებელი გვაქვს და ცხადია, ოჯახებთან იქნებიან ეს ბავშვები თუ ოჯახთან მიახლოებულ გარემოში, აქ მათი საჭიროებები არ მთავრდება და ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ ოჯახებს ამ კუთხით.